შარშან ვრცელდებოდა, Facebook-ზე მისდიოდა, ეს შენი შიშველი სურათებია, ესეთი ტექსტი და ქვემოთ რაღაცა ბმული მოყვებოდა რა. რაღაც აი გაურკვეველი სიმბოლოების ერთობლიობა იყო ეს URL-ი. და ნუ ახლა გაგიჟებული ადამიანები, ვაიმე ჩემი შიშველი ფოტოებია სადღაცა, აჭერდნენ ამ ლინკს ეგრევე, შედიოდნენ. ოღონდ ამ ლინკის დაჭერით არაფერი არ ხდებოდა, ერთადერთი რაც ხდებოდა იყო ის, რომ გადადიოდნენ რაღაცა ინტერფეისზე, რომელიც ზუსტად იგივე იყო როგორც Facebook-ი. იგივენაირად გამოიყურებოდა, ზუსტად იგივენაირი იყო და ეს შეშინებული ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ, რომ ჩემი შიშველი ფოტოებია სადღაც, შეყავდათ username-ი და პაროლი ამ Facebook-ის ინტერფეისზე, ისე რომ მისამართს არ უყურებდნენ. და ეს username-ი და პაროლი შემდეგ მისდიოდა იმ ადამიანს, ვინც შექმნა ეს phishing გვერდი. მაგრამ ანუ ჩვენ როცა Facebook-იდან სადღაც გადავდივართ, ის არასოდეს არ გვთხოვს ხოლმე username-ს და პაროლს, ხო? ან Facebook-ი არასოდეს გიგზავნის რაღაცა გაურკვეველი სიმბოლოების ერთობლიობას, ანუ Facebook-ი ლინკს ან საერთოდ არ აგზავნის, ან თუ აგზავნის, ეს იქნება facebook.com, ანუ ზუსტად ის URL-ი, რაც მისი სავაჭრო ნიშანია, ხო?